მე დღეს მოვინახულეთ სპეციალურიაციების ცენტრი. მე უშუალოდ პირადად გავეცანი თითოეულ მებრძოლს. მათით ვამაყობთ ჩვენ ყველანი და მე პირადად ძალიან მოხარული ვარ, ბედნიერი ვარ, რომ თითოეულ მათგანი უშუალოდ გავეცანი. მე ვაპირებ, რომ სხვა სპეციალური მომზადების ცენტრებს ვეწვიო მომდენო დღეებში. მე გავეცანი არსებულ მიღწევებს, არსებულ პირობებს, რაშიც უწევთ მათ ცხოვრება. და მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი მიღწევები არის და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ, უნდა გავაგრძელოთ ტრენინგები. მე მათ გამაცნეს სამოქმედო გეგმა, გრძელვადიანი სტრატეგია, თუ რა უნდა გაკეთდეს, იმისათვის უფრო დაიხვეწოს ეს ცენტრი, უფრო გახდეს, უფრო მობილური, უფრო ეფექტური. და მე მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებ, რომ ხარში დაუდგე თითოეულ მათგანს. და მე ვიქნები მათი პირადად გარანტი, რომ მათი უფლებები და მათი პირობები იქნება გაუმჯობესებული და დაცული.